ახლობით უბნის დახურვასთან 20-25 წუთი, როდესაც ჩემ მოვიდა უბნიდან ზარი, რომ ხდება უბანზე ცუდი ფაქტია, დროულად გამოცხადით უბანზე. როდესაც მივედი უბანზე, ხედავ ასეთ ფაქტს, რომ ხუთი დევს ნორმალურ მდგომარეობაში, არჩევნები მიდიოდა ნორმალურად, მაგრამ გვერდით დევს ბიულეტენები, კონვერტები და ბიულეტენები. ამ დროს იწერებოდა ოქმი, მაგრამ ოქმის უბანზე არცერთი პასუხისგებელი პირი არ იყო, რომ გაეტარებინათ ოქმი საჩივრის წინში. ერთ-ერთმა კომისიის წევრმა შემოვა გააღო უჯრა, საიდანაც ამოიღო აი ეს ბიულეტენები. ბიულეტენები ჩვენ ვიცით, შემოხაზული ბიულეტენი უნდა იყოს, შემოხაზული ბიულეტენი უნდა იყოს ურნაში, საარჩევნო ურნაში ჩაგდებული. ეს ბიულეტენები არის გეჭდარტყმული, შემოხაზული ხუთ ნომრად, მაგრამ ესენი ურნაში არ იყო, იყო უჯრაში. კონვერტებში აღმოჩნდა სტამბური წესით დამზადებული, საარჩევნო კომისიის მიერ უკვე რეგისტრირებული და სახელისუფლებო ციფრ შემოხაზული ალბათ ბიულეტენები. დაკვირვების შემდეგ ჩანს, რომ ისინი დასტამბული იყო სპეციალური ცისფერი გრაფიკული ფონის გარეშე, რაც ბიულეტენის სიღალბეს ადასტურებს. ყველაზე მთავარი ის არის, რომ საჩივრებს უბნებზე არ იღებდნენ. და აღმოჩნდა ის, რომ არ არის შესული საჩივარი, არ არის ოლქში შესული საჩივარი და ამბობდნენ, აი არ არის საჩივარი. იმას კი არ ამბობდნენ, რამდენი საჩივარი არ მიიღეს. შესაძლოა საუბარია არ მიღებაზე, მაგრამ და ეს ყველაზე შემოვიდა ამდენი და ამდენი საჩივარი, მაგრამ გაუმართავობის გამო ჩვენ ამდენზე უარი თქვით, მივიღეთ ამდენი. ამ ციფს კი არასახელებდნენ. პირდაპირ ასახელებდნენ, რომ არ არის საჩივარი, ან არის ერთეული საჩივრები. ჩვენ გვაქვს დოკუმენტური დადასტურება, რომ საუბნო კომისიები საჩივრებს არ იღებდა. ჩვენ გადავიღეთ დამკვირვებელი ლია ხუროშვილის სატელეფონო საუბარი საოქო კომისიის წარმომადგენელთან. ისინი საჩივრების თემაზე საუბრობდნენ. ქანდაკონული არის, გოდიში ისე მე გასუხე თავზედი. შედეგები თუ არის? რა გადაწყვიტეთ ამ? არჩევნების დღეს საინფორმაციო საშუალებებმა გადასცეს აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვარზე განვითარებული მოვლენების დრამატული კადრები. საერთაშორისო დამკვირვებელი ოგე ბორჯგევენკი ამ ინციდენტიდან მეორე დილას სოფელ ხურჩაში ჩავიდა. მას საეჭვოდ მიაჩნია, რომ ცეცხლი აფხაზებმა გახსნეს. როცა იქ ვიმყოფებოდით, ვესაუბრეთ ადგილობრივ მაცხოვრებლებს, ვესაუბრეთ გაეროს მისიის წარმომადგენლებს, ასევე გამგებელს, და ვიყავით იმ ადგილზე, სადაც ეს ავტობუსები ააფეთქეს. როცა შევისწავლეთ ეს ინციდენტი, დავასკვენით, რომ არის ძალიან ბევრი საკითხი, რაც ოფიციალურ ვერსიას ეჭქვეშ აყენებს. უცნაურია ის, რომ ის ადგილი, სადაც აფეთქება მოხდა, არანაირად არ უკავშირდება იმ გზას, სადაც ამ მომრჩეველს ხმის მისაცემად უნდა გაევლო. აფეთქების ადგილი 100-150 მეტრითაა მოშორებული ნაბათევი ხურჩის გზიდან. მოსახლეობის თქმით, არჩევნების დილას სტადიონზე, ანუ აფეთქების ადგილზე უცნობი პირები გადაღებაზე ეპატიჟებოდნენ. აგერ ჩემ მეზობელთან მოვიდა ორი პიროვნება და უთხარ, რომ წამოდითო იქანეო, ავტობუსები დგასო იქანეო და ხასი გვინდაო, გადაღება გვინდაო. მოვიდა აქ ორი კაცი და მომეხმარეთო, ისთვის მეთქვი, ისთვის და გადაღება უნდაო. და წავიდა ის ორი კაცმა და მერე სროლა იყო მრევი. ამ ინციდენტის ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი საზოგადოებრივი ტელევიზიის არქივიდან მოვიპოვეთ. კადრში ჩანს, რომ ტამერა შტატივზე, მოლოდინის რეჟიმში სრულიად არაბუნებრივად იდგა ავტომატური იარაღის კანონადის ფონზე. მეორე ავტობუსი კადრის გასწორების შემდეგ აფეთქდა და ეს აფეთქებაც ოპერატორმა ყოველგვარი რეაქციის გარეშე გადაიღო. მეტი სიზუსტისთვის შევანელეთ კადრის სიჩქარე, რის შემდეგაც მკვეთრად გამოჩნდა ყუმბარის მოძრაობის ტრაექტორია.
აშკარაა, რომ ავტობუს ოპერატორის მარჯვნიდან არც თუ მოშორებული ადგილიდან ესროლეს. ეს კი ფეხბურთის მოედნის კუთხეში მდებარე ის ადგილია, სადაც ავტომატის ტყვიის მასრები აღმოვაჩინეთ და რომელიც სოფელ ხურჩის, ანუ ქართული მხარის კონტროლირებად ტერიტორიაზე მდებარეობს. კონფლიქტური ზონის ეს უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია მთელი დღის განმავლობაში წამყვან თემად იქცა და შედარებით ნაკლები დრო დარჩა საარჩევნო სუბიექტების და დამკვირვებლებისთვის. არჩევნების დასრულების შემდეგ ოპოზიციამ ხელისუფლება გაღალდებაში დაადანაშაულა. ხელისუფლებამ ეს ბრალდება არცნო და განაცხადა, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები არჩევნებს დადებითად აფასებენ. ინტერნეტ გვერდებზე მრავლადაა საერთაშორისო დამკვირვებლების დადებითი დასკვნები პოსტსაბჭოთა ქვეყნების არჩევნებზე. საპარლამენტო არჩევნებმა სასომხეთში მეტწილად გამოხატა წინ გადადგმული ნაბიჯი ეუთოს ვალდებულების მიმართ. განაცხადეს საერთაშორისო დამკვირვებლებმა 1999 წელს სომხეთის არჩევნების შემდეგ. ეუთო აკეთებს ანგარიშს, რომ მიუხედავად ყირგიზეთის საარჩევნო კოდექსის სისუსტისა, მან უზრუნველყო საკმაოდ მისაღები არჩევნები. ეს კი საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ გაკეთებული ყირგიზეთის არჩევნების შეფასებაა. ორიოდე თვის წინათ სომხეთის არჩევნების შემდეგ გამოქვეყნდა ევროკავშირის ექსპერტის საბინა ფრეიზერის სტატია რეგიონში მიმდინარე საარჩევნო პროცესებზე. ძალიან ხშირი იყო შემთხვევა, როცა არჩევნები თავდაყირა მიდიოდა ხმების არასწორი ან უკიდურესად არასწორი დათვლის. ბიულეტენების ჩაყრის, ერთი და იმავე ადამიანების მიერ ხმის მრავალჯერ მიცემის, საარჩევნო კომისიების არაობიექტურობის, სახელისუფლებო კანდიდატის მხარდაჭერისთვის სახელმწიფო რესურსების გამოყენებისა და წინა საარჩევნო პერიოდში მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით კანდიდატთა არათანაბარი გაშუქების გამო. იმის ნაცვლად, რომ მთლიანად გამოიძიონ საარჩევნო დარღვევებთან დაკავშირებული საჩივრები, ადგილობრივი საარჩევნო კომისიები და სასამართლოები უარს ამბობენ მათზე. ჩვენ რამდენიმე თვის შემდეგ საქართველოს საპარლამენტო და აზერბაიჯანის საპრეზიდენტო არჩევნებზე აუცილებლად იმავე სურათს ვიხილავთ. თუ, რა თქმა უნდა, ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები არ შეცვლიან თავიანთ მიდგომას და უპირატესობას არ მიანიჭებენ კონკრეტული ლიდერების ნაცვლად ამ ქვეყნებში ინსტიტუტების მხარდაჭერას.